არანაკლები ინტერესი გამოიწვია კინომოყვარულებში უშინ კიდევ ერთმა კინოპრემიერამ სახელწოდებით ცაცია. შესანიშნავი ცოლი ხავს. ტრაგიკული შემთხვევა მოკრივის ცხოვრებაში კი ყველაფერს ცვლის. ახლა ჰოუპსი არჩევანის წინაშე დგას. მან უნდა დაიბრუნოს მსოფლიოს ჩემპიონის სტატუსი და ქალიშვილი, თუმცა ყველაფერი მის ცაციაზეა დამოკიდებული. შეძლებს კი ის გადამწყვეტ რაუნდში ჰუკის შესრულებას. სახელოს თამაში არჩეულებრივ იყო, ძალიან მომეწონა, ძალიან უყვარს როკი ფილმი, ბოქს და ფილმი ძალიან საინტერესოა და ესეც ერთ-ერთი საუკეთესოა წელს. მომეწონა იდეა, რომ ადამიანი არ უნდა დანებდეს და დისციპლინა და მიზანი ყოველთვის უნდა ახსოვდეს და თუ მიზანი ახსოვს, თუ აქვს ძალისხმევა, არ ვიცი, ადამიანს ყველაფერი შეუძლია.